ხალხზე. არასამთავრობო ორგანიზაცია იდენტობა კრიტიკის ობიექტი კიდევ ერთხელ გახდა ორგანიზაციის ინიციატივას უსახლკარო დედებისთვის თავშესაფრის შექმნის შესახებ მამა მიქაელ ბოტკოველი გამოეხმაურა. სასულიერო პირმა მრევლს ორგანიზაციის საქმიანობის გაპროტესტებისკენ მოუწოდა. საპატრიარქოში კი აცხადებენ, რომ ეს მამა მიქაელის პირადი პოზიცია. თემის დეტალებზე ქეთი ბრაჭული გვერდება პირდაპირ ეთერში. არასამთავრობო ორგანიზაცია იდენტობა უსახლკაროთათვის თავშესაფრის გახსნას აპირებს. როგორც ორგანიზაციის ხელმძღვანელი ირაკლი ვაჭარაძე ამბობს, თავშესაფრისთვის 80 კვადრატული მეტრი ფართობის ბინა კერძო შემომწირველმა თბილისში ბაგების დასახლებაში უსასყიდლოდ რამდენიმე წლის ვადით გადასცა. თუმცა ფაქტი, რომ თავშესაფარს არასამთავრობო ორგანიზაცია იდენტობა ხსნის, პატრიარქის მდივანი მიქაელ ბოტკოველისთვის მიუღებელი აღმოჩნდა. სასულიერო პირმა ამ საკითხზე ინტერვიუ Net გაზეთს მისცა, სადაც აღნიშნა, რომ მოსახლეობამ ორგანიზაციის ინიციატივას პროტესტი უნდა გამოუცხადოს. როგორც პატრიარქის მდივანი მიქაელ ბოტკოველი Net გაზეთთან საუბარში აცხადებს, საპატრიარქო წინ არ აღუდგება ნებისმიერ პირს პირისმიერ მოხუცებისთვის ან ბავშვებისთვის დახმარების გაწევას, თუმცა ეს დახმარება არ უნდა მოხდეს LGBT ორგანიზაციის ქოლგის ქვეშ. შესაფრის კონცეფციაზე ფიქრობთ, ჩავრთეთ სხვადასხვა დაწესებულებები, ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია, ძალიან ბევრი სკოლა, თეატრი, მედია გამოცემები გვეკავშირდებიან, რეჟისორები, რა ვიცი, ყველა, ვისაც აწუხებს ის პრობლემა, რომ ქუჩაში ადამიანები სიცივით კვდებიან ზამთარში საქართველოში და გადავწყვიტე, რომ გავაკეთოთ ამ 80 კვადრატულ ფარჩში ესეთი საპილოტე საცდელი პროგრამა თავშესაფარის. ამ ადამიანების პრობლემა ჯერჯერობით ისევ გადაუჭრელი, ამიტომ ჩვენ აუცილებლად სანამ შეგვეძლება მათ დავეხმარებით. საკითხზე კომენტარი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაშიც გაკეთდა. საიაში ამბობენ, რომ თავშესაფრის გახსნა ორგანიზაციის კანონიერი უფლებაა. სხვაგვარად ფიქრობს ეკაბესელი. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე აცხადებს, რომ თავშესაფრის აშენება მხოლოდ სახელმწიფოს პირდაპირი ვალდებულებაა. ულმა ჯგუფებმა თვითონ მოაწყონ ესეთ თავშესაფრები კაცრავად, მაგრამ ქვეყანაში არსებობს წესრიგი, არსებობს კანონმდებლობა და ამას უნდა პატივს უცემდეთ ყველა. თუ ვინმე კეთილი საქმის გაკეთება უნდა, ეს კეთილი საქმე უნდა გააკეთოს ისე, რომ არ დაარღვიოს კანონი. იდენტობას განზრახული აქვს უსახლკარო ბავშვებისათვის შექმნეს მოაწყოს თავშესაფარი. ეს არის კანონით გათვალისწინებული საქმიანობა, უკანონო ამაში არაფერი არ არის, პირიქით უკანონო კი არა, ეს არის საკმაოდ მისასალმებელი და საზოგადოებრივი ისეთი სასარგებლო აქტივობა. ნებისმიერ ორგანიზაციას აქვს ისეთი საქმიანობის განხორციელების უფლება, რომელიც არ ეწინააღმდეგება კანონს. იზიარებს თუ არა საპატრიარქო მამა მიქაელ ბოტკოველის პოზიციას დღეს? ეს კითხვა ჩვენ საპატრიარქოში დავსვით. მამა თევდორემ განაცხადა, რომ ეს პირადად მამა მიქაელის პოზიცია და აღნიშნა, რომ საპატრიარქო თემაზე კომენტარს მოგვიანებით გააკეთებს. არა ვარ საქმის ხუთი ამასთან დაკავშირებით და ვერ გეტყვით. დავამთავროთ. მე არ წამიგითი არც ეს განცხადება წამიგითი, მე მგონი პირადი აზრია მისი ეს და საპატრიარქო შეკვეთა გააკეთეს. იდენტობა თავშესაფრის აშენებას აპირებს. როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, ორგანიზაცია თავშესაფარს ზამთრის დადგომამდე გახსნის. ამ დრომდე კი უცნობია საპატრიარქოს ოფიციალური პოზიცია საკითხთან დაკავშირებით. დიდი მადლობა, ქეთი ბრაჭული საუბრობდა ქრონიკის პირდაპირ ეთერში.